მოგესალმებით კიდევ ერთხელ პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. შუადღე ობიექტივზე აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ჩვენ შემოგვიერთდა ჩვენი თანაწამყვანი ნინო მიქიაშვილი და გვყავს სტუმარი სტუდიაში, სტუდია მონიტორის ჟურნალისტი ბატონი გიორგი გელაძე. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. გიორგი არის ჟურნალისტებს შორის ყველაზე მამაცი, ყველაზე უშიშარი და ყველაზე მოხერხებული. ამის ასეთი შეფასების საფუძველს მაძლევს ის ფილმი, რომელიც გიორგიმ გააკეთა საყდრისთან დაკავშირებით, ჟურნალისტური გამოძიება. გავიდა მაესტროს ეთერში ერთადერთხელ და თუ არ ვსები კავკასიაზეც გავიდა, ხო გიორგი? არ ვიცი, ჩვენ არ გვაქვს. მაესტროზე გავიდა და მას შემდეგ ჩვენთან გიორგი 18-ში უნდა ყოფილიყო სტუმრად და ისე მოხდა, რომ რაღაც მე აქცია დავიწყეთ და ამ თარიღმა ცოტა გადმოიწია და დღეს აი ცოტა ხანს ვისაუბრებთ 10 წუთი და მე გავა გიორგის ფილმი საყდრისი პრემიერის ოქროს შუალედი, რომელიც არის 40 წუთი და ჩემი აზრით ამ ფილმში ჯერ მარტო ის რომ თვითონ მაღაროში შევიდა, ნუ ესეთი ფილარმონია დაცვის სამსახური ყავს ამ ოქროს მომპოვებელ კომპანიას, გიორგი მაინც იქ მოახერხა შიგნით შესვლა და მე კიდე შიგნით შესვლაც რომ ვერ მოეხერხებინა და საერთოდ არ გადაეყო ის კადრები, ხო, აი გარეთ მყოფები ადამიანები, რომლებიც სხვა სახელმწიფო სტრუქტურებში მუშაობენ და ამტკიცებენ, რომ ეს არ არის არანაირი ღირებულების მატარებელი ობიექტი თუ ძეგლი, აი ისინი ისე არიან გაშიშვლებული ფილმში და ისეთ ცუდ მდგომარეობაში არიან ჩავარდნილები. თავიანთი ბრალია გიორგის ბრალი კი არა, უბრალოდ გიორგიმ ეს კარგად წარმოაჩინა და ვისაც ოდნავ ეჭვეპარება. ხო, აქეთ არის ადამიანები, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ძეგლი აქეთ არიან, რომლებიც ამბობენ, რომ ძეგლი არ არის. ამ ფილმს რო ნახავ, უკვე თუ სადღაც შენ ორჭოფობ ადამიანი, მე მგონი გადაიხრები იქით მხარის, რომ ეს არის ძეგლი. უფრო ესეთი განცდა გაგიჩნდება. გიორგი, პირველი კითხვა, ანუ როგორ შეხვედი მაღაროში? როგორ მოახერხე ეს? ნამყოფი იყავი თუ არა მანამდე, როცა მთელი იყო და ჯანმრთელი ეს მაღარო? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს. ჩვენ როგორც წესი სტუდია მონიტორი იშვიათად ვაკეთებთ თემას, რომელსაც აკეთებს ყველა მედია საშუალება, იმიტომ რომ ჩვენ ოპერატიულობით ვერ ვეწევით სხვა მედია საშუალებებს. თქვა დიდი რესურსის მქონე ტელევიზიებს. ამიტომ საყდრისი როგორც ასეთი ჩვენ როგორც წესი ასეთ თემებს ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ვიდრე ჩვენ დავიწყებთ დოკუმენტებს შევაგროვებთ, სხვა მედია საშუალებები ამას გადაამღერებენ და თითქოს ყველაფერს იტყვიან. როცა ჩვენთან მოვიდა ერთ-ერთი აქტივისტი, ფოტოგრაფი გოგიტა ბუხაიძია, მე მგონი გვარად, ეხლა საყდრის აქციებში, საყდრის აქციებში ღებულობს მონაწილეობას. მან გითხრა, რომ აი კი ყველაფერს აკეთებს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ერთიანი სურათი შეისწავლოს მონიტორმა. და მთავარი რაც ჩვენი ხელმძღვანელი არის ნინო ზურიაშვილი, პირველი წინანდება რაც მითხრა, რომ შენ უნდა გვაჩვენო რა არის საყდრისი. და რაღაც მართლაც პირველ ამოცანად ავიღეთ, რომ გადაგვეღო რეალურად ის გავრცელებული ხმები, რომ საყდრის უნებართოდ ანგრევდა RMG Gold-ი, შეესაბამებოდა თუ არა სიმართლეს. და ჩვენ ჯერ კიდევ მანამდე, ვიდრე კულტურის სამინისტრო 14 მარტს მისცემდა თანხმობას კომპანიას სიქსამუშაოების დაწყებამდე, ჩვენ ნებართვის გაცემამდე მოვახერხებთ ორჯერ შეპარვა ამ ტერიტორიაზე. ჩვენ ვინ გიორგი? მე და ჩემო ოპერატორმა. და როგორი ფორმით გააკეთეთ ეს? ჩვენ ვიყავით ღამე შევედით. ქონდა ასეთი ისტორია, დღეს უკვე აღარ აქვს დამალოს აზრი მოფიქრებული, რომ მე ვარ მონადირე და ჩემი ოპერატორიც მონადირე და ჩვენ ვიყავით სანადირო ფორმაში, სანადირო სათვალეებით, სანადირო კამუფლირებით აღჭურვილი, მყავდა ჩემი 3 ძაღლიდან 1 წაყვანილი და უბრალოდ ქონდა ისტორია მოფიქრებული, რომ ჩვენ შევიდოდით თვითონ ვეძებდით დაკარგულ ძაღლს. თუ დაგვიჭერდა დაცვა. და ვეტყოდით, რომ აი ჩვენ ერთი სოროში მაძებარი ძაღლი დავკარგეთ და აი მეორე ძაღლი ვცდილობთ მისი კვალის პოვნას. თუმცა ჩვენ ალბათ ღმერთმა გადმოგხედა და იღბალი ჩვენ მხარეს იყო დაცვის ერთი თანამშრომელიც უკვე ზემოთ ბორდზე არ შეხვედრია, ქვემოთ პერიმეტრზე იყო დაცვის ბლოკპოსტები, ყველა 50-100 მეტრში მოწყობილი მანქანები, თუმცა ვინაიდან ჩვენ ღამე შევიპარეთ მათ ის რამდენიმე წამიანი მანქანის გაჩერება ვერ დააფიქსირეს. ანუ ჩვენ ყავდა მძღოლი, რომელმაც ჩავლის დროს ზუსტად 10 წამი შეაჩერა მანქანა და ჩვენ ამ წამში შევედით ტყეში. იყო ღამის 4 საათი. ღამე ავიარეთ ის მთა და დაველოდეთ გათენებას, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ღამე კამერა იქ ვერაფერს ვერ გადაიღებდა. გათენდა თუ არა, ჩვენ ავედით ბორდზე ღიად, ოღონდ სხვა მხრიდან, ქუჩიდან ვერ ხედავდა დაცვის სამსახური, ყველაფერი გადავიღეთ და მე ისევ ტყე-ტყე გამოვედით. და თუ შეხვდებოდნენ, მაშინ დაგვჭირდებოდა ის ისტორია, რაც ქონდა მოფიქრებული, მაგრამ არ დაგვჭირდა. შემდეგ აღმოჩნდა, რომ
არ იყო კადრები ისეთი კარგი, რაც გვინდოდა და მეორედ გავიმეორეთ. შავხედები. იმავე ღამესვე, მეორედ გავიმეორეთ, შემდეგ ეს ხდებოდა 14 მარტს. ზუსტად მაშინ როცა ნებართვა მიცა ნებართვის მიცემამდე რამდენიმე საათით ადრე ჩავწერე მე სტენდაპი, რომ აი ჩვენ ვართ აქ და ეხლა გაჩვენებთ მართლა რამე გაანადგუროს თუ არა და მე მანამდე მქონდა ყველა ფოტო, რისი მოძიებაც კი შევძელი დაახლოებით 100-150 ფოტო მქონდა, ყველა მხრიდან გადაღებული ნანახი და მონიშნული მქონდა მუხის ხეებიც კი ვეძახდით, ჩემი ხე, ოპერატორის მუხა და არქეოლოგების მუხა. არქეოლოგების მუხა იყო, სადაც როგორც არქეოლოგები ამბობენ, ის უძველესი აბაზანა გასარეცხი, მადნის გასარეცხი აბაზანა იყო და მაგას დიდრუდუნებით ვეძებდით, რომ იყო თუ არა და როგორც მე არქეოლოგებს ეს კადრები ვაჩვენთ, ის უკვე განადგურებული იყო, რომელიც მათი თქმით რამდენიმე 1000 წლის იყო. ანუ ის ვიცოდეთ, რომ უნდა ყოფილიყო არქეოლოგების მუხასთან და ასე ქონდა მუხები მონიშნული, პირველი ერთი შეხვდა გავიარეთ, მეორე მუხა და მესამე მუხასთან ყველაფერი, აი ვიღებდით ყველაფერს. ვიღებდით რა თქმა უნდა ფარული შედარებით უხარისხო კამერით, იმიტომ რომ იქ დიდი კამერის ატანაც ალბათ ძნელი იყო სიმძიმიდან გამომდინარე და თან რომ შეგხვედროდა ვინმე გაგვიჭირდებოდა ახსნა მონადირეები რატო დავდიოდით თქვა უზარმაზარი კამერა. ჩვენ ეს გადავიღეთ, წამოვედით და იმავე დღეს მოამზადეთ ანონსი, რომ აი გადაღებულია და როგორც არქეოლოგები ამბობენ, არის დაზიანებული და შევადარეთ 2013 წლის აგვისტოში გადაღებული ფოტოები და ჩვენს მიერ გადაღებული კადრები ზუსტად ერთ და იგივე ადგილი, სადაც ჩანდა რომ იყო მძიმე ტექნიკის მუშაობის კვალი და მართლაც იყო იქ დაზიანებული ის არქეოლოგიური ობიექტი. ჩვენ მოვამზადეთ ანონსი, იმავე დღეს დაურეკეთ RMG-ს PR და ვკითხე რომ დღემდე მე რო არის თქვათ რომ ნებართვის შემდეგ დავანგრიეთ და ნებართვის შემდეგ არის ეს კადრები გადაღებულიო, ამიტომ თადარიგი დავიჭირეთ და იმავე დღეს ჩავწერე სატელეფონო საუბარი RMG-ს PR-თან რომ აი ამ წუთამდე 14 მარტამდე თქვენ რამე ხო არ გიმუშავეთ? არა, მithres ხელი არ დაგვიდია. საერთოდ და ეს ანონსი მაესტროზე ტრიალებდა რამდენიმე კვირის განმავლობაში, ვიდრე ფილმის დასრულება შევძელთ. ამის შემდეგ ჩვენ ჩავწერეთ კულტურის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი, ფათაშორის გურამ ოდიშარიას აგარაკის სახლი, რამდენჯერმე მოვინახულე მისი ძაღლები გავიცანე და სამწუხაროდ მასთან კომენტარი ჩაწერა ვერ მოვახერხე, მეუბნებოდა რომ ის არ არის ბულაჩაურში ვიპოვეთ მისი სახლი მრიცხველით ამოვიცანით რომ ნამდვილად მირიან ოდიშარიას შეცდომით ეწერა ეგ სახელი მირიანი ოდიშარია ეწერა და ის მრიცხველით ვნახეთ ყველა ანუ ვეძებდი ჩვენ მართლა გვინდოდა რომ ქონოდა სრული ბალანსი ანუ ჩვენ არ ვიკვლევთ როგორ შეიძლება ჟურნალისტმა გამოიკვლიო რაღაც ძეგლი არის თუ არ არის ესა არქეოლოგიის საქმე ჩვენ ვამბობდით რომ ერთ მხარეს არსებობს 7-9 წლიანი კვლევა პერიოდული მეორე მხარეს არსებობს ახლად შექმნილი კომისიის დასკვნა და ჩვენ ვამბობდით რომ რა გააკეთა სახელმწიფომ კანონით დაკისრებული რავალდებულებები განახორციელა და როგორ განახორციელა ჩვენ აი ფილმში რასაც მაყურებელი თქვენი მაყურებელი ნახავ ზუსტად ესაა ნაჩვენები ქრონოლოგიურად დღიდან RMG-ს დაინტერესებისა ბოლო გადაწყვეტილების მიღებამდე როგორ ვითარდებოდა მოვლენები ანუ სახელმწიფო იდგა თუ არა ძეგლის ან ობიექტის ინტერესების სადარაჯოზე თუ არ იდგა თუ რაღაც კერძო ბიზნესის ან კონკრეტული სუბიექტების მიმართ და ჩვენ ვიკვლევდით ამას და იქ მოყვანილი ექსპერტებთან ჩავწერეთ ინტერვიუ ვინც ამბობდა რომ ძეგლი არ იყო თქვენ ნახავთ რომ ჩვენ მოვიძიეთ დოკუმენტები სადაც ჩანს რომ ის ადამიანები ვინც ამბობდნენ რომ ძეგლი არ არის და ღირებულებას არ წარმოადგენს RMG Gold-თან იყვნენ დაკავშირებული და მათთან მემორანდუმი ან ხელშეკრულება და ასე შემდეგ ქონდა გაფორმებული. ან ჩვენ მიზანი იყო ამ შემთხვევაში იმის ასახვა და არა იმის გამოკვლევა ძეგლი არის თუ არა. მე როგორ უნდა მივხვდე ძეგლია თუ არა. შესანიშნავად ასახეთ ეს ყველაფერი ფილმში. მადლობა მე მგონი გადამეტებულია ოპერატორის სახელი და გვარი. გიორგი ბარამიძე არის, რომელიც მართლა სტრატეგიულად ერთად ვაგეგმარებდით ყველაფერს და მართლა დიდი მონაწილეობა მიიღო მაგ ყველაფერში. ესე იგი წამები დაგვრჩა ახლა ჩვენ საუბრის დასრულებამდე და მე ვნახავთ თქვენ შესანიშნავ ფილმს საღდრისი პრემიერის ოქროს შუალედი. დაცვის ხელმძღვანელი ალბათ უკვე მოხსნილია. RMG Gold არ არის ისევ თავის ორჯერ რო იყო. შეგვიძლია აწიგარი მოხსნილია. არ მიცნეს მე როცა ვიყავ ნინოსთან ერთად გადაღებაზე, როცა ნინო 22 მარტს. კი 22 მარტს. მე მიცნეს. შენ ის არხა რო აქ რო შემოიპარეო და ჩვენ სად ვიყავითო ერთი მეკითხებოდა თქვენ გაზეთაფარებულს გეძინათ მართლაც ასე ეძინათ ოღონდ ფილმში აღარ ჩავსდის კადრები რო ჩამოვიარეთ მანქანაში იყვნენ გადაწოლილი სავარდლებს და გაზეთი ჰქონდათ რომ მზეს არ შეეწუხებინა დაფარებული აი ერთი შემთხვევაში აპატეთ მაგრამ ორჯერ მოსახსნილია გიორგი ძალიან დიდი მადლობა რომ გესტუმრე და დიდი მადლობა რომ ასეთი კარგი ფილმი გააკეთე დიდი მადლობა ნახოთ ფილმი მოგესალმებით.
დღევანდელი ჟურნალისტური გამოძიება გიორგი მგელაძემ მოამზადა. საყდრისის ოქროს მაღარო საქართველოში დაპირისპირების საგანი ხდება. კულტურის სამინისტრომ ოქროს მომპოვებელ კომპანიას მაღაროს ტერიტორიაზე სამუშაოების დაწყების უფლება მისცა. მაშინ როცა ქართველი და ევროპელი ექსპერტების უდიდესი ნაწილი მიიჩნევს, რომ საყდრისი მსოფლიო მნიშვნელობის არქეოლოგიური ძეგლია და შემდგომ შესწავლას საჭიროებს. ვის ინტერესებს ემსახურება ხელისუფლება და დააზიანა თუ არა კომპანიამ ობიექტი ნებართვის აღებამდე. ნახეთ სტუდია მონიტორის ჟურნალისტურ გამოძიებაში. 2014 წლის 22 მარტი, ბოლნისის რაიონი. დაბა კაზრეთის სიახლოვეს რამდენიმე ასეულმა ადამიანმა საპროტესტო მსვლელობა მოაწყო. აქციის მონაწილეები ხელისუფლებას თხოვდნენ გაეუქმებინა გადაწყვეტილება, რომლითაც კომპანია RMG Gold-ს საყდრისი ყაჩაღიანის არქეოლოგიურ ობიექტზე ოქროს მოპოვების უფლება მიეცა. აქციის მონაწილეებმა გადაწყვიტეს ენახათ რა მდგომარეობაში იყო საყდრისი ყაჩაღიანის არქეოლოგიური ობიექტი. 3 თვის წინ ინფორმაცია გავრცელდა, რომ ის ოქროს მომპოვებელმა კომპანიამ დააზიანა. ათეულობით პოლიციელმა და სამხედრო ფორმაში ჩაცმულმა პირმა აქციის მონაწილეებს საყდრისი ყაჩაღიანის გორაზე მისასვლელი გზა გადაუკეტა. მონაწილეების ტალღამ კორდონის გარღვევა და მთის წვერისკენ გაქცევა სცადა. მათ ჟურნალისტებიც მიყვნენ. არ შეიძლება ბატონო გამოდარგულა. სამხედრო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა ხალხის შეჩერება მოახერხეს. ობიექტამდე დაახლოებით 50 მეტრის სიახლოვეს მისვლა მხოლოდ რამდენიმე მოქალაქემ და ჟურნალისტმა შეძლო. მათ შორის სტუდია მონიტორის გადამღები ჯგუფიც იყო. საბუთი მაჩვენე ვინ ხარ? არ არის შეიძლება. მე ხო გაჩვენე კაცო საბუთი რა მინდა აქ და რას ვაკეთებ? შენ ვაჩვენე საბუთი. აბა რატომ მიიღო? სამხედრო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა საბუთები არ გვაჩვენეს. ერთ-ერთი მათგანი ჩვენს პროვოცირებას განსაკუთრებით ცდილობდა. ის მონიტორის კამერას განგებდა ეჯახა. კამერა არ გადეხუჭო, რას აბა რას მიგეთებ ახლა შენ? რატომ მომარტყი კამერა თავზე? კამერა მომარტყი თავზე. რამდენიმე საათში ყველა მათგანი იძულებული გავხდით ტერიტორია დაგვეტოვებინა. საყდრისის გადაღების უფლება იმ დღეს არავის მისცეს. ჩვენ ამ ტერიტორიაზე ოქროს მომპოვებელ კომპანიას კადრების გადაღების ნებართვა მანამდე ვთხოვეთ. გვიპასუხეს, რომ რამდენიმე თვეა საყდრისზე ჟურნალისტების შესვლა აკრძალეს. საყდრისი ყაჩაღიანის არქეოლოგიური ობიექტი ამ მთის ჩრდილოეთ ფერდზე მდებარეობს. ოქროს მომპოვებელ კომპანიას ობიექტზე ან მის სიახლოვეს სამუშაოების წარმოებას და ძეგლის დაზიანებას კანონი 2006 წლიდან უკრძალავდა. რამდენიმე თვეა საყდრისის მთას დაცვის პოლიცია და RMG Gold-ის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები 24 საათიან რეჟიმში იცავენ. ყველა მისასვლელ გზასთან ბლოკპოსტია მოწყობილი. პერიოდულად პერიმეტრზე პატრულირებას ახდენენ. მონიტორის ჯგუფის საყდრისზე ღამით ტყის გავლით შეიპარა. გამთენიისას მიუახლოვდით ზუსტად იმ ადგილს, რომელიც არქეოლოგების თქმით უმნიშვნელოვანეს ძეგლს წარმოადგენდა. ჩვენგან რამდენიმე მეტრშია ის ადგილი, სადაც არქეოლოგების თქმით უძველესი მაღაროა აღმოჩენილი. ვეცდებით გაჩვენოთ დააზიანეს თუ არა უკვე ძეგლი და დაწყებულია თუ არა მასზე სამუშაოები. ფოტოების მეშვეობით ტერიტორია წინასწარ კარგად ჰქონდა შესწავლილი. ჩვენ ყველა ის ადგილი გადავიღეთ, რაც არქეოლოგების მიერ წინა წლებში გადაღებულ ფოტოებში იყო ასახული. ადგილზე მისულებს ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკის მუშაობის კვალი დაგვხვდა. დაზიანებული, გადათხრილი იყო ტერიტორიის ნაწილი, სადაც არქეოლოგების მიერ გადაღებული ძველი ფოტოების მიხედვით საყდრისის არქეოლოგიურ ობიექტზე შესასვლელი გვირაბები იყო. მონგრეულია არქეოლოგების მიერ აღმოჩენილი უძველესი წყლის რეზერვუარი. და აქ ჩადიოდა ორი გვირაბი, ახალი, რომელიც აღმოსვლის წინ. გადაღებული მასალა იმ ექსპედიციის წევრებს ვაჩვენეთ, რომლებიც საყდრისის შესწავლაში 7 წლის განმავლობაში მონაწილეობდნენ. აი ესე არის. კი, ყველაფერი წაშლილია, აბსოლუტურად ყველაფერი. ამ კადრების გადაღების დროისთვის RMG Gold-ს
ამ ტერიტორიაზე სამუშაოების დაწყების და არქეოლოგიური ობიექტის დაზიანების უფლება არ ჰქონდა. სამუშაოების ნებართვა სახელმწიფომ მხოლოდ 2014 წლის 14 მარტს მისცა, ისიც გარკვეული პირობებით. უნიკალური აღმოჩენა არქეოლოგიაში ყაჩაღიანის საბადოს ტერიტორიაზე უსაფრთხოების განსაკუთრებული საყდრისის ირგვლივ ხმაური 2013 წლის გაზაფხულიდან დაიწყო. ჩვენ მოგითხრობთ, რას წარმოადგენს საყდრისის მაღარო და რა გზებით მოახერხა RMG Gold-მა აქ ოქროს მოპოვების უფლების მიღება. მოდით მოვლენებს ქრონოლოგიურად მივყვეთ. გასული საუკუნის 80-იან წლებში გეოლოგების ჯგუფი მიწისქვეშა ვიწრო გვირაბებს წააწყდა. მაშინ გამოითქვა მოსაზრება, რომ ამ ადგილას უძველესი ოქროს სამთო მოპოვების მაღარო შეიძლება ყოფილიყო. ობიექტის საფუძვლიანი შესწავლა 2004 წლიდან ეროვნული მუზეუმის არქეოლოგებმა დაიწყეს. ჯგუფს არქეოლოგი ირინა ხამბაშიძე ხელმძღვანელობდა. მოგვიანებით მათ გერმანელი არქეოლოგები შემოუერთდნენ და ქართულ-გერმანული ექსპედიცია საყდრისი ყაჩაღიანის ბორცვს ყოველ ზაფხულს სტუმრობდა და არქეოლოგიურ კვლევებს აწარმოებდა. 2006 წლიდან საყდრისის არქეოლოგიურ ობიექტს ეროვნული მნიშვნელობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. დადგინდა არქეოლოგიური ზონა თავისი წითელი ხაზებით. ეროვნული მნიშვნელობის ძეგლის სტატუსის მქონე ყაჩაღიანის არქეოლოგიურ ზონაში მადნის მომპოვებელ კომპანიას ყველა ტიპის სამუშაოები აეკრძალა. აქ მუშაობა მხოლოდ მკვლევარებს შეეძლოთ. უნიკალური აღმოჩენა არქეოლოგიაში კვლავ საქართველოში გაკეთდა კაზრეთში საყდრისის მთის ფერდობებზე ძველი წელთაღრიცხვის მე-4 ათასწლეულის ბოლო პერიოდის უნიკალური მაღაროები აღმოჩენილი. 2009 წელს ტელევიზიებმა საზოგადოებას ამცნეს, რომ ქართულ-გერმანულმა ექსპედიციამ საყდრისში უნიკალური აღმოჩენა გააკეთა. არქეოლოგთა თქმით, აქ მსოფლიოში ყველაზე ძველად 5000 წლის წინ ეგვიპტელებამდე 1000 წლით ადრე მოიპოვებდნენ ოქროს სამთო წესით, რაც მაღაროდან მადანის ამოღებას, დაბქვა დამუშავებას და მისგან ოქროს გამოდნობას მოიცავდა. Der kleine Kaukasus jenseits der türkischen Grenze in Georgien. საყდრისის აღმოჩენაზე დოკუმენტური ფილმი მოამზადა გერმანულმა არხმა CDF-მა. ფილმის მიხედვით საყდრისის ოქროს მაღარო სოფლიოში უძველესია, რასაც მის გვირაბებში აღმოჩენილი ნახშირის ლაბორატორიული კვლევა ადასტურებს. ლაბორატორიამ ნახშირის ასაკად დაახლოებით 5000 წელი მიიჩნია. Die Holzkohle ist 5000 Jahre alt. ადგილი, სადაც საყდრისის მაღარო მდებარეობს, სახელმწიფომ 1994 წლიდან ლიცენზიით გასცა. მადნის მოპოვების ლიცენზია 20 წელია, ერთი ფირმიდან მეორეზე გადადის. ოქროს მომპოვებელ კომპანიასთან ბოლო წლებში მუდმივად ნაციონალი დეპუტატი კობა ნაყოფია იყო დაკავშირებული. თუმცა ის ამბობს, რომ დღეს მოქმედ კომპანიასთან არაფერი აკავშირებს. ლიცენზიას 2012 წლიდან Rich Metal Capital იგივე RMG ჯგუფი ფლობს, რომლის დამფუძნებელიც ოფშორში რეგისტრირებული კომპანიაა. 2013 წლის აგვისტომდე RMG Gold-ს ამ ძეგლის შესახებ ინფორმაცია საკუთარ ვებგვერდზე ჰქონდა განთავსებული, სადაც ეწერა, რომ მათ სალიცენზიო ტერიტორიაზე სოფლიოში უძველესი ოქროს კერა მდებარეობდა. ამ პერიოდში ძეგლს ჰქონდა ეროვნული მნიშვნელობის უძრავი ძეგლის სტატუსი, როდესაც RMG ჯგუფი შემოვიდა ამ კომპანიებში. არავით არის საფუძველი იმისა, რომ კომპანიაზე ევარაუდა, რომ ამ ტერიტორიაზე შეძებდა წიაღით სარგებლობას, კომპანიას არ ქონია. ყაჩაღიანის ბორცვი, რომელსაც ძეგლის სტატუსი იცავდა, კომპანიის კუთვნილ საყდრისის საბადოს დაახლოებით 1/7 ნაწილს მოიცავს. კომპანიას უფლება ჰქონდა გარდა ამ ბორცვისა, საყდრისის დანარჩენ ტერიტორიაზე მადანი მოეპოვებინა. 2013 წლის დასაწყისში ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლიდან რამდენიმე თვეში RMG Gold-ის წარმომადგენლები კულტურის სამინისტროს ხელმძღვანელებს შეხვდნენ. მათ შორის მინისტრის მაშინდელი პირველი მოადგილე მარინა მიზანდარიც იყო. იყვნენ ამ RMG Gold-ის წარმომადგენლები გახდათ ზურა ქუთელია და სასო ცაბაძე მინისტრთან და მაშინ უკვე დაიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ
აი ეს ფაქტობრივად ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ეროვნული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელსაც თავის დაცვის არეალი აქვს დიდი 300 მეტრი და ასე შემდეგ, უშლის მათ ხელს მუშაობაში. რაზეც მე ესე ძალიან ბუნებრივად მიუგე და სპონტანურად, რომ რა უშლიდა მათ ხელს, რომ ესე იგი ტექნოლოგიური პროცესი დაეხვეწათ და აი მიდამოებში თქვათ, ემუშავათ მაღაროს წესით მოეპოვებინათ ოქრო. რაზეც მომიგეს, რომ ეს იქნებოდა ძალიან ძვირად ღირებული პროცესი და მოკლედ ეს კომპანიას არ აწყობდა ძალიან მარტივად. ამის შემდეგ RMG Gold-ის ხელმძღვანელმა წერილობით პრემიერ-მინისტრს მიმართა. წერდა, რომ მათ სალიცენზიო ტერიტორიაზე არსებული ძეგლი ხელს უშლიდა კომპანიას საყდრისის საბადო სრულად დამუშავებაში და მისი გადატანის ნებართვას ითხოვდა. წერილი კულტურის მინისტრ გურამ ოდიშარიას გადაეგზავნა. კანონით ძეგლის გადატანისთვის აუცილებელი იყო მისთვის ეროვნული მნიშვნელობის ძეგლის სტატუსი მოეხსნათ. ეს სტატუსი საყდრისზე ხერხლებას გრძალავდა. სტატუსის მოხსნისთვის კულტურის სამინისტროში არსებული სპეციალური საბჭოს თანხმობა იყო საჭირო. საბჭო სხვადასხვა სფეროს აღიარებული სპეციალისტებითაა დაკომპლექტებული. საბჭოს შეკრება ეს იყო ვალდებულება და არა უფლება და უფრო მეტიც სტატუსის მინიჭება ან მოხსნა პირდაპირ არის დაკავშირებული მინისტრის მხრიდან გადაწყვეტილების მიღების დროს ამ საბჭოს დასკვნაზე, რა დასკვნას დადებს საბჭო, ვინაიდან ამ საბჭოს მონაწილეობის გარეშე მინისტრი ვერ გადაწყვეტს, უნდა მიანიჭოს თუ არ მიანიჭოს ან მოხსნას თუ არ მოხსნას სტატუსი კულტურული მემკვიდრეობის ობიექტისა ძეგლს. უძველესი კულტურის ქვეყნის მინისტრმა ოდიშარიამ ძეგლზე მსჯელობა სამინისტროში სპეციალურად ამისთვის არსებულ მუდმივ მოქმედ საბჭოს არ დაავალა და საყდრისის საკითხის გადასაწყვეტად დროებითი 11 კაციანი კომისია შექმნა. ამ კომისიის წევრების ნუსხაც საიდანღაც მოკლედ იყო მინიშნებული. ეს მინისტრს ჰქონდა უკვე რაღაცა ნუსხა, წინასწარი. როგორც ჩანს, მინისტრი იყო ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ. როგორც ჩანს, მას დაევალა ამ გარეშე პირებისგან შემდგარი კომისიის შექმნა. როგორც ჩანს, ასე იყო გათვლილი, რომ ამ კომისიის წევრებს შორის უნდა აღმოჩენილიყო რამდენიმე ადამიანი, რომელიც უცილებლად დაიცავდა ამ საწარმოს ინტერესებს, ანუ კერძო ბიზნესის ინტერესებს. კომისიას ორი დავალება ჰქონდა. პირველი 2006 წელს საყდრისისთვის ძეგლის სტატუსის მინიჭების კანონიერების შესწავლა და მეორე შეემუშავებინა ძეგლის გადატანის გზები. კომისიამ სულ ორი ხდომა ჩაატარა, აქედან პირველი ხდომა ჩატარდა კომისიის შექმნიდან 2 დღეში და ამ 2 დღეში კომისიამ დაადგინა, რომ ობიექტისთვის ძეგლის სტატუსის მინიჭება მოხდა კანონმდებლობის მოთხოვნების დარღვევით. თავისთავად ეს აჩენსებს, რომ გარკვეული ტიპის ინფორმაცია უკვე წინასწარ არსებობდა ამ თემასთან დაკავშირებით და კომისიის საშუალებით გაცილებითი იოლი იყო ამ საკითხის სამართლებრივ რაღაც ჩარჩოში მოქცევა. თუმცა პირველი ხდომის ოქს თუ ნახავთ, ძალიან ნათლად წერია რეკომენდაციის სახით, რომ კანონთან შესაბამისობაში იქნეს მოყვანილი არსებული ხარვეც. კანონთან შესაბამისობაში მოყვანა არ გულისხმობს აპრიორი, რომ სტატუსი საერთოდ უნდა მოეხსნას, ეს ნიშნავს იმას, რომ ხარვეზი გასწორდეს. ანუ შესწავლილი იქნეს დოკუმენტაცია ხელახლა და დადგენილი წესით დაიწყოს ადმინისტრაციული წარმოება და მიენიჭოს მას ძეგლის სტატუსი ისე, როგორც კანონმდებლობა ითხოვს სტატუსის მინიჭებას. კომისიამ დაადგინა, რომ ძეგლის სტატუსი კანონთან შესაბამისობაში იყო მოსაყვანი. იქ აღმოჩენილი არტეფაქტები კი ბოლნისის მუზეუმში უნდა გადატანილიყო. წინასწარ დასმული ორი საკითხის გარდა, კომისია უფლებამოსილების ფარგლებს გასცდა და საყდრისის არქეოლოგიურ მნიშვნელობაზეც იმსჯელა. ყოველგვარი არქეოლოგიური გამოკვლევის ექსპედიციის გარეშე 30 დღეში კომისიამ დაასკვნა, რომ ეს არ არის უძველესი ოქროს მაღარო და მისი უნიკალურობაც არ დასტურდება. 2013 წლის 5 ივლისს მინისტრმა ოდიშარიამ საყდრისი ყაჩაღიანის მაღაროს ძეგლის სტატუსი გაუუქმა. 3 დღეში კი პრემიერ ივანიშვილს წერილობით ამცნო, რომ ეს მისი დავალების შესაბამისად შექმნილი კომისიის დასკვნის საფუძველზე და სახელმწიფოს ინტერესების გათვალისწინებით გააკეთა. ოდიშარია პრემიერს წერს, რომ 11 კაცა კომისიის დასკვნის მიხედვით საყდრიში უძველესი ოქროს მაღაროს არსებობა არ დასტურდება. დასკვნას, რომელსაც მინისტრი დაეყრდნო 11 წევრიდან, ხელი 9 წევრმა მოაწერა. 9 წევრიდან 3-მა ხელმოწერასთან ერთად დააფიქსირა, რომ საჭირო იყო ძეგლის დამატებითი გამოკვლევა. კიდევ 2-მა წევრმა ხელმოწერისას აღნიშნა, რომ აქ აშკარაა ძველი წელთაღრიცხვის მე-4 ათასწლეულის ადამიანის მუშაობის კვალი. თუმცა დამატებითი მტკიცებულებებია საჭირო.
საბოლოოდ კომისიის 11 წევრიდან მხოლოდ 4 წევრი დაეთანხმა დასკვნაში ჩაწერილ მოსაზრებას, რომ საყდრისი არ არის 5000 წლოვანი ოქროს მაღარო. ნუ აგვიფეთქებთ ისტორიას ამ ლოზუნგით სტუდენტებით დაკომპლექტებული არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები ბოლნისის რაიონის დაბა საყდრისში შეიკრიბნენ. საყდრისისთვის ძეგლის სტატუსის მოხსნა საზოგადოების ნაწილის პროტესტი მოყვა. დაპირისპირებამ ტელევიზიების თოქ-შოუებში გადაინაცვლა. საყდრისის უნიკალურობას ეჭქვეშ უმრავლესად სწორედ ხსენებული 11 კაცა კომისიის რამდენიმე წევრი აყენებდა. მაგალითად გეოლოგი ომარ ქუცნაშვილი, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობის და ქართული ოცნების წევრი ზაქარია ქუცნაშვილის მამაა. ის საყდრისთან დაკავშირებით ოქროს მომპოვებელი კომპანიის RMG Gold-ისთვის სასარგებლო განცხადებებს აკეთებს. ხელული ოქროს მიღება შეუძლებელი. რა თქმა უნდა 4-5000 წლის წინ ამას ვერანაირად ვერ შეძლებდა და ეს ძალიან დიდი ფანტაზიის ნაყოფი. ორგანიზაციამ მწვანე ალტერნატივის მიერ მოძიებული ინფორმაციით ქუცნაშვილი ოქროს მომპოვებელ კომპანიასთან დაკავშირებული პირია. ინტერესთა შესაძლო კონფლიქტზე ჩვენ ომარ ქუცნაშვილის კომენტარი ვთხოვეთ. თქვენ კომპანიას ჰქონდა კონტრაქტი ოქროს მომპოვებელთან? არ ვითარი კონტრაქტი ყოფილა და ამიტომ შევწყვეტეთ საუბარი. მადლობა. ჯერ კიდევ 2011 წელს კომპანია Geoengineering-მა, რომლის 39%-ის მფლობელი ომარ ქუცნაშვილია, ოქროს მომპოვებელი კომპანიის დაკვეთით საყდრისის საბადოს გეოლოგიური კვლევა მოამზადა. არც ერთი 1 გრამიანი ოქროს საყდრის უძველეს ოქროს მაღაროდ არ მიიჩნევს 11 კაციანი კომისიის კიდევ ერთი წევრი არქეოლოგი დავით ლომიტაშვილი. თუ ასე ათეულობით კილო ოქრო გაედინებოდა ქვეყნის საზღვრებს გარეთ, რატო არ არის ქვეყნის შიგნით ნაპოვნი? როგორ და რატომ შეიყვანეს დავით ლომიტაშვილი ოდიშარიას მიერ შექმნილ 11 წევრიან კომისიაში? როცა მას ჩვენი ინფორმაციით მანამდე წერილობითი კვლევა ჰქონდა მომზადებული, სადაც საყდრისის ოქროს მაღაროს რეალურობა უკვე ეჭქვეშ ჰქონდა დაყენებული. ჩვენ ამის შესახებ ლომიტაშვილს ვკითხეთ. ძალიან სპონტანურად დამირეკეს და მითხრეს, რომ ყვალიმართება კრება და უნდა მივსულიყავი. თქვენ მანამდე გქონდათ თუ არა რაიმე შეხება საყდრისთან? საყდრისთან მანამდე არანაირი შეხება არ მქონია. კომისიაში თქვენ შესვლამდე რაიმე რეცენზია შენიშნა წერილობით გაგიკეთებიათ საყდრისის აღმოჩენასთან დაკავშირებით? არა, არ გამიკეთებ. კი. ჩვენ გვაქვს ერთი დოკუმენტი, რომელიც ჩვენი ინფორმაციით არის თქვენი შედგენილი, სადაც წერთ, რომ მოგმართათ 2013 წლის 26 მარტს კლუბი ტაძარმა. კლუბ ტაძარმა მთხოვა უბრალოდ, რადგან მან იცოდა, რომ მე ოქრომჭედლობაზე ვმუშაობდი, მან მკითხა უბრალოდ ეს კითხვის დასმის წესით, რომ რამდენად ღირებული ძეგლი იყო ოქროს როგორც უძველესი ოქროს მომპოვებელი, ასე ვთქვათ, მაღარო საყდრისი. კომისია შეიქმნა 28 მაისს, თქვენ ტაძართან შეთანხმება გქონდათ 26 მარტს. ორი თვით ადრე. დაახლოებით 2 თვით ადრე. ეს ადასტურებს ეს დოკუმენტი იმას, რომ თქვენ ვიდრე კომისიაში მოხვდებოდით, საყდრისზე უკვე ჰქონდათ თქვენი პოზიცია და ჰქონდათ მონაწილეობა მიღებული დოკუმენტაციაზე. ანგარიშიდან ჩანს, რომ ის კომისიაში მიწვევამდე იყო საყდრისის შესწავლით დაკავებული და ანგარიში მოამზადა კლუბი ტაძარის მიმართვის საფუძველზე. ირკვევა, რომ ტაძარი RMG Gold-თან დაკავშირებული ორგანიზაციაა. ჩვენს ხელთ არსებულ ერთ-ერთ დოკუმენტში ნათქვამია, რომ კლუბი ტაძარს RMG Gold-მა არქეოლოგიური სამუშაოების მომზადება დაუკვეთა. ლომიტაშვილი ამბობს, რომ ტაძარის და RMG-ს კავშირების შესახებ არაფერი იცოდა. ტაძარი არის RMG Gold-თან დაკავშირებული კომპანია. იცოდით თუ არა თქვენ ამის შესახებ? მათი ურთიერთობა არ ვიცი. ეს შეიძლება იყოს რამე მისი ჰოლდინგი ის, მაგრამ ეს ჩემი საქმე არ არის. აქ ამ შემთხვევაში არა, ეს ადასტურებს კავშირს RMG-ს და შუამავლის მეშვეობით თქვენ შორის. შეიძლება ვიღაცა შუაში იდგა. შეიძლება აწარმოებდნენ ჭიქურს ეს პერიოდი. 11 კაციან კომისიაში იყო და საყდრისის მომხრეებს ღია ოპონირებას უწევდა არქეოლოგი ვახტანგ ლიჩელი. ჩვენი ინფორმაციით ლიჩელიც ოქროს მომპოვებელი კომპანიის კონტრაქტორი იყო შუამავალი ფირმის მეშვეობით. ამის შესახებ ჩვენ არქეოლოგ ლიჩელსაც ვკითხეთ. თქვენ ბრძანდებოდით თუ არა ამ RMG-ს შუამავალი კომპანიის კონტრაქტორი, კლუბი ტაძარის? არა, კლუბ ტაძართან მე არ მქონია საქმე. არქეოლოგთან გაერთიანება? არა, მას მე არა ვარსლან კონდიციაში სატელეფონო ინტერვიუ მოვიდა. ჩვენს ხელთ არსებულ დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ RMG Gold-მა კლუბ ტაძარს სამუშაოების ჩატარება დაავალა.
ამ ფირმამ კი ვახტანგ გლიჩელთან, როგორც ექსპედიციის ხელმძღვანელთან 2013 წლის აპრილში, ჯერ კიდევ 11 წევრიან კომისიაში მის შესვლამდე დადო გარიგება ბოლნიში აბულმუგის ტერიტორიაზე არქეოლოგიური სამუშაოების შესრულებაზე. აბულმუგი RMG-ის სალიცენზიო ფართობში შედის. კომისიის გადაწყვეტილებით RMG-მ პირველ წარმატებას მიაღწია. საღდრისი ძეგლის სტატუსის გარეშე დარჩა. თუმცა RMG-ის იქოქროს მოპოვებაში ხელს ახლა უკვე საღდრისის არქეოლოგიური ზონა უშლიდა. ზონის მოხსნამდე მის შიგნით კომპანია სამუშაოებს ვერ დაიწყებდა. კომპანიამ ბრძოლა ზონის მოხსნისთვის დაიწყო. მისმა დირექტორმა 2013 წლის 17 სექტემბერს პრემიერ-მინისტრ ივანიშვილს და კულტურის სამინისტროს საღდრისისთვის არქეოლოგიური ზონის მოხსნა მოსთხოვა. წერდა, რომ სხვა შემთხვევაში კომპანია მუშაობას ვერ შეძლებდა, რაც პრობლემა შეუქმნიდა ბოლნისის ბიუჯეტის შესრულებას. ამავე წერილში RMG კულტურის მინისტრის მოადგილეს მარინა მიზანდარსაც აკრიტიკებდა. მიზანდარი იმ დროს ღიად აფიქსირებდა, რომ საღდრისი უნიკალური ძეგლია და მისი დანგრევის უფლება ოქროს მომპოვებელ კომპანიას არ უნდა მისცემოდა. ამბობს, რომ ამისთვის პრემიერ ივანიშვილისგან საყვედურიც მიიღო. ეს ერთხელ დამირეკა მან და ეს იყო აგვისტოს დამლევს და უკვე ძალიან უკმაყოფილო იყო ჩემი პოზიციით ამ კულტურულ მემკვიდრეობის საღდრისთან დაკავშირებით და კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც მიხაელის ავადმყოფოს ეხებოდა. ეს ორივე კულტურული მემკვიდრეობის საკითხებია. თავად ბიზნესში. ასეთი რამ მითხრა, რომ მე ესე იგი არ გამაჩნდა სახელმწიფოებრივი ხედვა და ვუშვიდი ქვეყნის განვითარებას. თხოვე შეხვედრა ამ საკითხზე. მაგრამ მითხრა, რომ შეხვედრას აზრი არ აქვს. პრემიერთან გამართულ მოლაპარაკებებს კომპანია RMG-ის წერილიდან მალევე საღდრისის საკითხით ღიად დაინტერესდა პრემიერი ივანიშვილი. მან ბიზნეს ცენტრში დაინტერესებული მხარეები შეკრიბა. შეკრების შემდეგ მედიასთან კომენტარი გააკეთა RMG-ის დირექტორმა და კულტურის მინისტრმა. ჩვენ რასაც წლების განმავლობაში და თვეების განმავლობაში თავაზობდით, ის შეთავაზება იქნა მიღებული პრაქტიკულად, კომპანია გააგრძელებს მუშაობას. გამოიყოფა ახლა კომისია, სადაც შევლენ ალბათ ეს ჩვენ უფრო დავეყრდნობით მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიას. საღდრისის შესასწავლად არქეოლოგთა ჯგუფი შეიქმნა, მაგრამ შესწავლის შედეგებს პრემიერი არ დაელოდა. 2013 წლის 7 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილმა საღდრისის არქეოლოგიური ზონა გააუქმა, რის შემდეგაც საღდრის ყველანაირი დაცვითი სტატუსი მოიხსნა, მხოლოდ არქეოლოგიური ობიექტი დარჩა. ეს RMG-ის მეორე გამარჯვება იყო, თუმცა არქეოლოგიურ ობიექტზე სამუშაოების დასაწყებად საჭირო იყო კულტურის სამინისტროს თანხმობა. სამინისტროში თანხმობის მისაღებად აუცილებელი იყო არქეოლოგების დასკვნა, რომ ობიექტი მნიშვნელოვანი აღარ იყო და იქ მადნის მოპოვებულ არტეფაქტებს არ დააზიანებდა. RMG-ის შუამავალი კომპანიის დაკვეთით არქეოლოგიური ანგარიში მეცნიერებათა აკადემიის მეთვალყურეობით შექმნილმა ექსპედიციამ მოამზადა. ანგარიში ვკითხულობთ, რომ საღდრისი ყაჩაღიანის ბორცვი სრულიად თავისუფალია არქეოლოგიური ობიექტებისგან, სტერილურია და არქეოლოგიური ნივთის ერთი ფრაგმენტიც არ აღმოჩენილა. ეს დასკვნა RMG-მ კულტურის სამინისტროში წარადგინა და სამუშაოების დაწყების ნებართვა მოითხოვა. ანგარიში კულტურის სამინისტროსთან არსებულ არქეოლოგიურ სექციაზე გავიდა. სექცია მეცნიერებითაა დაკომპლექტებული და არქეოლოგი იულონ გაგოშიძე ხელმძღვანელობს. აი 12 არქეოლოგმა, პროფესიონალმა არქეოლოგმა ასეთი ყველა ცალ-ცალკე გამოვკითხეთ, თვითონმა დაწერა, რომ სხვადასხვა შენიშვნები იყო. მეც მაგაზრისა ვარ, თვითონ ანგარიში შედგენილია როგორ გითხრათ, ძალიან უხეში სიტყვის თქვა არ მინდა, მაგრამ ცუდად არის შედგენილი ანგარიში. სექციამ RMG-ის წარდგენილი ანგარიში დაიწუნა. წევრებმა აღნიშნეს, რომ საჭირო იყო დამატებითი არქეოლოგიური გამოკვლევა და საღდრისზე სამუშაოების დაწყება ჯერ არ შეიძლებოდა. სექციის დასკვნის საფუძველზე 13 იანვარს გურამ ოდიშარიამ RMG-ის უარი უთხრა საღდრისზე სამუშაოების დაწყებაზე. ოდიშარიას უარს სამინისტროსთან RMG-ის თანამშრომლების საპროტესტო აქცია მოყვა. პრემიერ-მინისტრმა RMG-მ ისევ პრემიერს მიმართა, ამჯერად ირაკლი ღარიბაშვილს და გურამ ოდიშარიას მიერ ნებართვაზე ნათქვამი უარის გაუქმება მოითხოვა.
მთავრობა საჩივრის განსახილველად ერთთვიანი ვადა ჰქონდა. ამ ერთ თვეში მნიშვნელოვანი ფაქტები მოხდა. RMG-მ PR კამპანია წამოიწყო, სადაც ულტიმატუმის ნიშნებიც გაჩნდა. მუშებმა აქციების გამართვა დაიწყეს. კომპანია RMG-ს 300-მდე თანამშრომელი ამ წუთებში კულტურის სამინისტროსთან აქციას მართავს. კომპანიის თანამშრომლები ითხოვენ შეცვალოს გურამ ოდიშარიას უწყებამ გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც მათ საყდრისის ოქროს საბადოზე აკრძალული აქვთ მუშაობის გაგრძელება. ისინი ითხოვენ, რომ თუ გადაწყვეტილება არ შეიცვლება, ამ შემთხვევაში კომპანია დაიხურება და რამდენიმე ასეული თანამშრომელი სამსახურის გარეშე დარჩება. მოხდეს კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონის გადახედვა. მთავრობაში ერთთვიანი ვადის ამოწურვამდე პარალელურად კულტურის სამინისტროში არქეოლოგმა გოგი მინდიაშვილმა საყდრისის ხელახლა გაძეგლების მოთხოვნით დოკუმენტაცია შეიტანა. კანონის თანახმად საკითხი განსახილველად სპეციალურ საბჭოზე გავიდა. მინისტრის პირველი მოადგილის მარინა მიზანდარის გადაწყვეტილებით საკითხის განხილვა დაინიშნა. მთელი ნუსხა იყო განსახილველი საკითხების, მათ შორის საყდრისი და საბჭოს ყველა წევრმა დაუჭირა მხარი და მისცა რეკომენდაცია მინისტრს მინიჭებულიყო საყდრისისთვის ძეგლის სტატუსი. როცა ამ საბჭომ გაუწია რეკომენდაცია, რომ ეს არის ძეგლი, რატომ არ გაიზიარა მინისტრმა? კანონში ასევე წერია, რომ მინისტრს აქვს დისკრეციული უფლება ან გაითვალისწინოს, ან არ გაითვალისწინოს. ეს სწორედ ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც მას არ უნდა გაითვალისწინებინა და არ გაითვალისწინოს. რატომ ამას გითხოთ? არ ჩათვალე მიზეზი შეწყვეტილება. კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის უფლებამოსილება შეწყვეტილ პირველ ამის შემდეგ 10 დღეში პრემიერმა ღარიბაშვილმა მარინა მიზანდარის თანამდებობიდან გადააყენა. მიზეზად გუნდთან შეუთანხმებელი მუშაობა დასახელდა. ქალბატონი მარინე არაგუნდური მოთამაშეა, მას პრობლემები ჰქონდა. მთავრობისთვის გაგზავნილ წერილებში მარინა მიზანდარი არაერთხელ გააკრიტიკა RMG-ს ხელმძღვანელმაც. ამ პერიოდში მის წინააღმდეგ სამინისტროსთან RMG-ს თანამშრომლებმა აქციაც გამართეს. კულტურის სამინისტროსთან საყდრისის საბადოს თანამშრომლები მინისტრის მოადგილეს მარინე მიზანდარს დაუპირისპირდნენ. რამდენიმე კილოგრამ ოქროზე არ შეიძლება არც სპილენძის, არც ოქროს და არც სხვა რაიმე კულტურული მემკვიდრეობის გადადგურება. ამასობაში მთავრობას RMG-ს ზემოხსენებული საჩივრის განხილვის ერთთვიანი ვადა ეწურებოდა. კანცელარიასთან საყდრისის მხარდამჭერები შეიკრიბნენ. პროტესტის მიუხედავად 20 თებერვალს საქართველოს მთავრობამ RMG გოლდის საჩივარი დააკმაყოფილა. საყდრისზე ოქროს მოპოვებაზე ოდიშარიას ნათქვამი უარი გააუქმა და კულტურის სამინისტროს საკითხის ხელახლა შესწავლა დაავალა. პროცესი ხელახლა დაიწყო. RMG-ს მიერ სამუშაოების დაწყების საკითხის გადაწყვეტა ამჯერად კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს დაევალა. იმავე დღეს სააგენტოს ახალი ხელმძღვანელი ნიკა ანთიძე დაამტკიცეს. ანთიძე ძველი კადრია. სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდიდან კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს იურიდიულ სამსახურს, შემდეგ კი კულტურული მემკვიდრეობის ინსპექციას ხელმძღვანელობდა. 25 თებერვლიდან 13 მარტამდე კულტურის სამინისტროს საყდრისთან დაკავშირებით არანაირი გადაწყვეტილება არ გამოუქვეყნებია. 13 მარტს პრემიერი ღარიბაშვილი სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტებს შეხვდა. სტუდენტებმა პრემიერს საყდრისთან დაკავშირებით რამდენიმე კითხვა დაუსვეს. ძალიან მაინტერესებს თქვენი პოზიცია უძველეს საყდრისის ოქროს მაღაროზე. ეს არ არის ოქროს მაღარო. ეს არ არის ოქროს უძველესი მაღარო. ეს არ დასტურდება. ამას შედება ოქროს შუალედის გამოძებნა. პრემიერის ამ განცხადების გაკეთებიდან რამდენიმე საათში მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ კულტურის მინისტრი გადადგა. მოგვიანებით გაირკვა, რომ გურამ ოდიშარია შვებულებაში გავიდა. მეორე დღეს 14 მარტს საყდრისთან დაკავშირებით კულტურის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა ღარიბაშვილის იდენტური განცხადება გააკეთა და საზოგადოებას ამცნო, რომ RMG-ს საყდრისზე სამუშაოების დაწყების უფლება მისცეს. საყდრისი ყაჩაღიანის უბანზე უძველესი ოქროს მაღაროს არსებობა არ დასტურდება. ეთი დასკვნა სამუშაოების განახლებაზე გაგზავნილია უკვე ინვესტორთან. რამდენიმე დღეში კულტურის სამინისტრომ საყდრისზე ნებართვის გაცემის დროს მომზადებული დოკუმენტაცია გაასაჯაროვა. 25 თებერვალს დანიშნული ნიკა ანთიძის ხელმოწერილ დასკვნაში მკითხულობთ, რომ საყდრისი ყაჩაღიანი არც ოქროს უძველესი საბადოა და არც მნიშვნელოვანი ძეგლი. ანთიძის უწყებამ 6 სამუშაო დღეში გააქარწყლა
ყველა ის ანგარიში და წერილი, რაც 2006 წლიდან 2014 წლამდე შექმნილა, მომზადებულა და სამინისტროში გაგზავნილა, სადაც საყდრისის უნიკალურობაზე და მნიშვნელობაზე იყო საუბარი. ჩვენ ინტერვიუს სააგენტოს იურიდიული სამსახურის უფროსმა მოგცა. ის ერთ-ერთია, ვინც ამ დასკვნაზე მუშაობდა. ამ მასალების გამოკვლევის შედეგად და სხვადასხვა მხარის მიერ წარმოქმნილი პოზიციების ურთიერთშეჯერების შედეგად სააგენტომ გამოიტანა დასკვნა, რომლის თანახმადაც მოცემულ ეტაპზე საყდრისი ყაჩაღიანის ობიექტზე ზოგად საკაცობრიო მნიშვნელობის ძეგლის ან ოქროს მაღაროს არსებობა დადასტურებული არ არის. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს დასკვნაში ზემოხსენებული 11-კაციანი კომისიის ანგარიშია გაზიარებული. სააგენტოში ამბობენ, რომ მათ ქართულ-გერმანული ექსპედიციების ანგარიშებით შეისწავლეს და იქ ხარვეზები აღმოაჩინეს. სწორედ მათ პუბლიკაციებში იყო სხვადასხვაგვარი შეუსაბამობები, რომელიც იძლეოდა იმის საფუძველს, რომ ამ მათ მიერ წარმოქმნილ მტკიცებულებებში რაღაცა ეჭვის შეტანის საფუძველი ეს შეუსაბამობები ვინ აღმოაჩინა? თქვენ როგორც იურისტი ამას ხო ვერ აღმოაჩენთ? რა თქმა უნდა, არა. ვინ აღმოაჩინა? არქეოლოგებმა, რომელმაც შეისწავლეს ეს შეგიძლიათ დაგვისახელოთ? ეს გახლავთ დათო ლომიტაშვილი. რომელიც მუშაობდა უშუალოდ ამ დასკვნას. მხოლოდ დავით ლომიტაშვილი? არა, მხოლოდ დავით ლომიტაშვილი. ჩამომითვალეთ ხვები. ჩამომითვალეთ ხვები. დასკვნაში, რომელიც ერთ-ერთი ავტორიც, როგორც სააგენტოში მითხრეთ, თქვენ ბრძანდებით, დასკვნა, რომელიც ნიკა ანთიძის ხელმოწერით გავრცელდა. სააგენტოში მე ვარ ერთ-ერთი ავტორი. შეიძლება ეს გამოიყენეს და თუ ემას ავტორობაც ვთვლი, იმიტომ რომ იქ ჩემი ხელისმოწერა არ არის, მაგრამ ჩემი დოკუმენტაცია მათაც უდევთ. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს დასკვნის მიხედვით, კიდევ ერთი დოკუმენტი, რომელსაც საყდრისზე უარყოფითი დასკვნის მომზადებისას დაეყრდნენ, მეცნიერებათა აკადემიის მეთვალყურეობით მომზადებული არქეოლოგიური ანგარიშია. ეს ანგარიში, როგორც ზემოთ უკვე აღწერეთ, იულონ გაგოშიძის ხელმძღვანელობით კულტურის სამინისტროში არსებულმა არქეოლოგიურმა სექციამ დაიწუნა. ის ანგარიში, რომელზეც ამბობთ, რომ თქვენ დაეყრდნით, გავიდა განსახილველად, აი მოგცემთ ამ დასკვნას, რომელსაც წესით რა კი ამბობთ, რომ ყველა დოკუმენტი გაქვთ შესწავლილი, უნდა იცნობდეთ. აქ წერია, რომ ის სამუშაოები არაპროფესიონალურად და არასრულად შეფასებული. გქონდათ ეს დოკუმენტი, როცა მიიღეთ საყდრისზე გადაწყვეტილება? არა. ჩვენთან ეს დოკუმენტი არ ყოფილა გადმოგზავნილი. სააგენტოში არც ის დოკუმენტი შეუსწავლიათ, სადაც კულტურის სამინისტროში არსებული სპეციალური საბჭოს 10 წევრი წერს, რომ საყდრისი მნიშვნელოვანი არქეოლოგიური ძეგლია და მისი შესწავლა საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით უნდა მოხდეს. ეს დოკუმენტები ამ წლის იანვარშია მომზადებული. სააგენტოს მიერ RMG-ისთვის თანხმობის გაცემამდე დაახლოებით თვენახევრის წინ. თქვენ თუ გქონდათ ამ დოკუმენტზე წვდომა, როცა იღებდით გადაწყვეტილებას, რომ საყდრისი რაიმე არქეოლოგიურ ღირებულებას არ წარმოადგენს? იცით რა, მოცემულ ეტაპზე ჩვენი განხილვის საგანი იყო მხოლოდ და მხოლოდ დღემდე არსებული ფაქტობრივი მასალა საყდრისი ყაჩაღიანის არქეოლოგიურ ობიექტთან დაკავშირებით. ეს არ არის ფაქტობრივი მასალა. ეს ხო თქვენსავე სამინისტროში არსებული საბჭოა. იცით რა, მოცემულ შემთხვევაში არ ყოფილა საკითხი განხილული, მინიჭებოდა თუ არა ამა თუ იმ ობიექტს ძეგლის სტატუსი. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს დასკვნის მიხედვით, საყდრისის შესწავლისას ჩატარებული ანალიზები არასრულია და არასწორი მეთოდოლოგიითაა ჩატარებული. თუმცა დამატებითი კვლევა სააგენტოს არ ჩაუტარებია. იქ დამატებითი კვლევა, არც არქეოლოგიური და არც სხვა რაიმე სახის კვლევა არ ჩატარებულა. მოხდა მხოლოდ და მხოლოდ არსებული დოკუმენტაციის გაანალიზება და შეჯერება. მე გეკითხებით რატომ? როგორ თუ რა? რატომ არ მოხდა? თქვენ თუ დაუკვეთეთ ამის კვლევა? კვლევა არ დაგვიკვეთავს, მაგრამ ჩვენი დაფინანსებით მოწვეული იქნება საერთაშორისო ექსპერტთა ჯგუფი. საერთაშორისო ექსპერტების ჩართვა საყდრისის შესწავლაში კულტურის სამინისტროს გერმანულმა მხარემ რამდენიმე თვის წინ არაერთხელ შესთავაზა. უნებრივია, რომ ასეთ შემოთავაზებას მივესალმებით მომავალშიც იქნება. თუმცა დრო, მომენტი, როდესაც ეს შემოთავაზება მოვიდა, საკმაოდ კრიტიკული იყო ჩვენთვის. ჩვენ უკვე ვიყავით ბოლო ფაზაში შესული. იმის შესაძლებლობა, რომ კიდევ ერთ წლზე წავსულიყავით და კიდევ ერთხელ დაგვეყენებინა ის საკითხი, რომლის საბოლოოდ გადაწყვეტამდე მისული ვიყავით უკვე, ხო? მიზან შეუწმებლად ჩავთვალეთ. სამინისტრომ არ გაიზიარა არც ქართველი და უცხოელი ექსპერტების წერილობითი მოსაზრებები და თხოვნები.
მათ შორის 25 მეცნიერის ხელმოწერილი მიმართვა, რომელიც RMG-ისთვის ნებართვის გაცემამდე გავრცელდა. უდაოა და არავის გაუხდია სადაოდ, რომ საყდრისის მაღაროს სახით საქმე გვაქვს ადრეული მემაღაროეობის კერასთან. მისი მნიშვნელობა ჯერ სრულად გარკვეული არ არის. უკვე მარტო ამიტომ არის აუცილებელი ადგილზე კვლევის გაგრძელება. გარდა ამისა, განსაკუთრებით საგულისხმოა, რომ საერთაშორისო ცნობადობის პუბლიკაციებში მეცნიერები, რომლებიც გათხრებს აწარმოებენ, იცავენ თეზის, რომ საქმე მსოფლიოს უძველეს ოქროს მაღაროს ეხება. კიდევ ერთი წერილი კულტურის სამინისტრომ გერმანიის ბოხუმის რურის უნივერსიტეტის რექტორისგან მიიღო. ეჭვგარეშეა ის ფაქტი, რომ საყდრისში ოქროს მოპოვება ქრისტეს შობამდე მეოთხე 1000 წლეულიდან წარმოებდა. აქედან გამომდინარე, საქართველოს მფარველობაში იმყოფება ჩვენთვის ცნობილი მსოფლიოს უძველესი ოქროს მაღარო. ჩვენი უნივერსიტეტი დიდად არის დაინტერესებული იმით, რომ საყდრისის ოქროს მაღარო, როგორც მსოფლიოს უნიკალური კულტურის ძეგლი, დაცული იყოს სამომავლო კვლევისა და შესწავლისათვის. ჩვენი აზრით, ტრაგედია იქნებოდა თუ ამას ხელს შეუშლიდა ძეგლის კომერციული მიზნით, ღია სამთამადნო მრეწველობისათვის გამოყენება, რაც ამ ეტაპზეა დაგეგმილი. კიდევ ერთხელ მოგმართავთ თხოვნით, რომ გამოიყენოთ თქვენს ხელთ არსებული ყველა შესაძლებლობა, რათა არ დაუშვათ ძეგლის განადგურება და შეუნარჩუნოთ საყდრისი, როგორც თქვენი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი, მომავალი თაობის მკვლევარებსა და მთლიანად ქართველ ხალხს. ქართულ მხარეს საყდრისზე ჩატარებული ანალიზების სიზუსტე წერილობით დაუდასტურა შვეიცარიის ციურიხის ლაბორატორიის წარმომადგენელმა. მე ვიმედოვნებ, რომ საყდრისის მაღაროს უმნიშვნელოვანესი აღმოჩენები, რომლებიც განმტკიცებულია ჩვენს მიერ ჩატარებული ანალიზებით, შენარჩუნდება ყველა ახლანდელი და მომავალი თაობებისთვის, რომელიც უნიკალური და გამორჩეულია. გერმანიის საელჩომ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს გამოუგზავნა გერმანიის არქეოლოგიური ინსტიტუტის წერილი და საყდრისის შენარჩუნებაში დახმარებას თხოვა. ეს არის უძველესთაგანი ოქროს საბადო მსოფლიოში. მისი შესწავლა წარმოადგენს აუცილებლობას არა მარტო საქართველოს კულტურისათვის, არამედ მნიშვნელოვან როლს თამაშობს მესოპოტამიის კულტურებისა და მათი ნედლეულით უზრუნველყოფის კვლევისათვის. საყდრისის ოქროს საბადო წარმოადგენს ერთ-ერთ შთამბეჭდავ არქეოლოგიურ ძეგლს მთელს ევრაზიის კონტინენტზე. ამ ძეგლების უნიკალური სამეცნიერო პოტენციალიდან გამომდინარე, ძალზედ მნიშვნელოვანია მათი შესწავლა და შენარჩუნება სამომავლოდ. ჩვენ დავინტერესდით, რა ეკონომიკური სარგებელი შეიძლება მიიღოს სახელმწიფომ, როცა RMG Gold ყაჩაღიანის არქეოლოგიური ობიექტის ქვეშ მდებარე ოქროს მოიპოვებს. ოქროს მარაგებს RMG ასაიდუმლოებს, თუმცა ჩვენ მოვიპოვეთ ოქროს მომპოვებელი კომპანიის მიერ გარემოს დაცვის სამინისტროში მარაგების კომისიაში წარდგენილი ანგარიში, სადაც ყაჩაღიანის ბორცვზე არსებული ოქროს მარაგების სავარაუდო რაოდენობაა დაფიქსირებული. ექსპერტების შეფასებით, უხეში გათვლით, აქ დაახლოებით 1 ტონა ოქროს ამოღება იქნება შესაძლებელი. საბაჟოს მონაცემებით საქართველოში მოპოვებული 1 ტონა ოქროს ფასი დაახლოებით 14 მილიონი დოლარია. ქართული კანონმდებლობით 1 ტონა ოქროზე მომპოვებელი სახელმწიფოს რეგულირების საფასურის და მოსაკრებლის სახით ჯამში 4,5 მილიონ ლარს უხდის. ჩვენს მიერ მოძიებული ინფორმაციით 2011 წლიდან დღემდე ბოლნისის ბიუჯეტში ოქროს მომპოვებელ კომპანიას მოსაკრებლის სახით წლიურად საშუალოდ 10 მილიონი ლარი აქვს შეტანილი. ეს ციფრები ადასტურებს, რომ 11 კაციანი კომისიის დასკვნაში გაკეთებული ჩანაწერი, რომ თითქოს საყდრისის საბადოდან მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტში 100 მილიონზე მეტი ლარი შევა და მისი დაუმუშავებლობა 3000 დასაქმებულს უქმნის საფრთხეს გაზვიადებულია. ზემოთ მოყვანილ საკითხებზე კომენტარი ჩვენ RMG ჯგუფის PR მენეჯერს თხოვეთ, თუმცა ინტერვიუზე უარი მივიღეთ. საყდრისის არქეოლოგიურ კულტურულ მემკვიდრეობას და კერძო კომპანიის ფინანსურ ინტერესს შორის პრემიერ ღარიბაშვილის ნაპოვნი ოქროს შუალედი ოქროს მომპოვებლის სასარგებლო აღმოჩნდა. მართალია კულტურის სამინისტროში ამბობენ, რომ პროცესს საერთაშორისო ექსპერტები დააკვირდებიან, თუმცა დაზუსტებით ეს არავინ იცის. ფაქტია, რომ სახელმწიფოს ლოიალური დამოკიდებულების ფონზე ოქროს მომპოვებელმა კომპანიამ ყაჩაღიანის ბორცვი
უკანონოდ დააზიანა. ასე გამოიყურება დღეს არქეოლოგიური ობიექტი, რომელსაც მეცნიერების ნაწილი დღემდე უნიკალურ აღმოჩენად მიიჩნევს. თუმცა მისი მხოლოდ 1/3-ია შესწავლილი. არქეოლოგები ამბობენ, რომ ამ კადრების მიხედვით ობიექტის გარედან ხილული ნაწილი განადგურებულია. მიწაში არსებული მაღაროების ხელახლა გაწმენდას კი რამდენიმე წელი და სერიოზული ფინანსები დაჭირდება.